Salmebit, madlobat, Petre, madlobat, roman, madlobat, cu un motiv ăștia, salmebit. Ho, David, scot mai întâi președintele scand s-a debit, rus, așchev nepsi, rusetis, charevis, ce s-a hep moludinze, ai rugur ucure, tam gand s-a debas, să dresi cu am tema de șefa să bebi, ucnebia, ahi, cu am să mas rugur, ucnebi smisa, ma fi tu indi, ta stura bișule, sunt fred. Sinam dulești, sac meho, imași, iar ruseti ucoi acaris, țarmot genili, bizina Ioan Șulis, politicuri organizației sahit, არჩევნებს რა შეეხება, ქართული ხალხის გადასაწყვეტია, დატოვებენ ამათ ხელისუფლებაში, უფრო მეტი უმუშევრობისთვის, სიღარიბისთვის, რომ კიდევ უფრო დიდი იყოს ემიგრაცია საქართველოდან, თუ გადავფურცლავთ ივანიშვილის პარტიის აი ამ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ისტორიას 12 წლის თავზე და ავირჩევთ ახალ კოალიციურ მთავრობას. Ეს არის არჩევანი, თორე რუსეთი აქ უკვე წარმოდგენილია და ცხადია და რა თქმა უნდა ამაში ეჭვი არავის გვეპარება. Rom, მომდევნო არჩევნებში, ყველანაირად შეეცდებიან პოლიტიკურად, ფინანსურად, მორალურად, თუნდაც სოციალური ქსელებით, ბიძინა ივანიშვილის პარტიის დახმარებას და მხარდაჭერას. Მათ შორის დეზინფორმაციის კამპანიებზე, რასაც ევროპაში ამ დასავლეთში მიაკვლიეს საკეთებულებით. შეერთებულ შტატებში და დასავლეთში ევროპაშიც კი. Თქვამი როგორ აღიქმება ეს ამას დავამატებ უბრალოდ თონას კითხვას, როცა პრეზიდენტი საუბრობს ეს აღიქვით მათ შორის ერთგვაროდ ოცნების მხარეს მიმართულ ისრადაც თუ არ არის ეს. Რა თქმა უნდა, მათ აქვთ უკვე ბოლო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, გასაგები 2018 წელს ოცნების მხარდაჭერით მოვიდა და აირჩია ხალხმა ის პრეზიდენტად, ხოლო ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მას აქვს გარკვეული დაპირისპირება, როგორც მინიმუმ ოცნების აი ამ სახეებთან, იმ ლიდერებთან, რომელსაც საზოგადოება ტელეეკრანებიდან იცნობს. Არ არის ბოლომდე ცხადი რა ტიპის რა სახის ურთიერთობა აქვს მას ბიძინა ივანიშვილთან, რამდენად უწევს მას ანგარიშს, მისი ეშინია, მისი რიდი აქვს თუ არ აქვს. Amaze ჯერ კიდევ პასუხები ალბათ თვითონ ქალბატონმა პრეზიდენტმა არის ხომ კაფიო ბოლო პერიოდის განცხადებები მან ღია არა მე არ ვთქვი რომ კაფიო იქნება მაშინ როდესაც ის გადადგავს მართლაც გაბედულ პოლიტიკურ ნაბიჯს და შეიწყალებს ბიძინა ივანიშვილის თავარ მეტოქეს მოწინააღმდეგეს და პოლიტიკურ ოპონენტს ოპოზიციის ლიდერს მიშა სააკაშვილს აი ეს იქნება კაფიო გადაწყვეტილება მისი მხრიდან და პირდაპირ ბიძინა ივანიშვილისთვის ნათქვამი უარი არა აი ამ თემაზეც კითხეს იყო რადოსლავ სიკორსკის განცხადება, იყო ბუმბერგის კითხვაც ამ თემაზე, რა გითხრათ მისმა პასუხებმა სიკორსკისთან ფაქტობრივად უპასუხოდ და არაფერი უპასუხია. ეს ყველაფერი იცით რა ძალიან საინტერესო განხილვა იყო თვითონ პანელი პრეზიდენტ ზურაბიშვილს რა ქონდა სათქმელი ეს ერთია შეიძლება დიდათ ხაშინაარსით დატვირთული მისი გამოსვლები არისო ისე როგორც სხვა კოლეგების მე უსმინე მთლიან პანელს იქ მაგალითად საფრანგეთის წარმომადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ ეს ევროკავშირი რაღაც საერთაშორისო ორგანიზაცია ნუ გეგონებათ, ჩვენ ვართ ერთიანი პოლიტიკურ-ეკონომიკური ოჯახი, სადაც ყოველი წევრი, რომელიც შემოდის, რაღაც უნდა შემოიტანოს, რაღაც უნდა შემატოს, ვაჭრობა უნდა გაიზარდოს, ეკონომიკურად უნდა გავძლიერდეთ. მიხვდით ხო, ანუ საქართველოს რისი მოტანა შეუძლია, რას დადებს მაგიდაზე? Ეს აინტერესებთ. Არანაკლები იმის პარალელურად რა თქმა უნდა რომ პოლიტიკურად და ღირებულებრივად შენ მათი მსგავსი უნდა იყო დემოკრატი უნდა ქონდეს არჩევნებს არ უნდა აყალბებდე პოლიტიკური პატიმრები ციხეში არ უნდა გეჯდეს ეს ერთი მიმართულება ასე ვთქვა და ეს ყველაფერი დასაკმაყოფილებელია და ამათ მათ შორის არ ვიცი ქალბატონი პრეზიდენტის წარმოდგენები მაგრამ როგორც მინიმუმ ოცნების პარტიას ეს რაღაც ადმინისტრაციული ტექნიკური დავალება გონია. სინამდვილეში არის პოლიტიკური შინაარსით დატვირთული რეფორმები და ცვლილებები, რასაც გთხოვენ. ხოლო მეორეა ეკონომიკურად როგორ გაძლიერდები. ივანიშვილის პარტიის პირობებში ეკონომიკური გაძლიერების არანაირი ნიშანწყალი არ ჩანს. პირიქით, უფრო გაუღარიბდებით, უფრო მეტი ხალხი წავა ქვეყნიდან, ესენი კიდევ უფრო მეტად გამდიდრდებიან, მათი მონოპოლიები კიდევ უფრო მეტ ფულს იშოვიან, რუსეთზე აწყობილია ეს სავაჭრო არხებით, ისინი მილიონებს ჩაიჯიბებენ, კი ეს მოხდება, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკას ისე რომ ჩვენ საინტერესო მიმზიდველი გავხდეთ ევროკავშირის საერთო ეკონომიკური ოჯახისთვის. Არაფერს არ შემატება. Თუ ოქტომბრიდან ესენი დარჩებიან ხელისუფლებაში. Ამაზე იყო საუბარი და სიკორსკის მხრიდან იყო მიშაზე შეკითხვა, რაზეც მან უბრალოდ პასუხი არ გაცა და სიკორსკის ახლა შემთხვევით არ უკითხავს, იმიტომ რომ სიკორსკი იყო 2009 წლებში მიშა სააკაშვილთან კარბილთან ერთად ევროკავშირის აღმოსავლეთით გაფართოების ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორი. მიშა სიკორსკი და კარბილტი და ამიტომ შეეკითხა
Colonelele bizogada da revidebian am să modernizării bolotari da ubrau droagar condar cu el a periaget era imastand dacă ușile bici ratsman mișa stand dacă ușile bici tici strazet picrops roag musalutit de europis gapartoi bici tawari arhitectori mișa sa aca ușile cu eclaru trioze ia sau bari mașin somcheti Azerbaijani da Belarusit da amata am gapartoi bici arhitectura mișa mes sami sa chemți pot șediu de cuen Moldova Ucraina sa cartelul stan irtat Amaz, oala perze, ce am pasuhi uermiu, e temitoro. Citra, ai, igiu, naual nis context și rode sa nebismier momenti, arax, mișnuloba, echime, bicui, ahlos, arian, tu ararian, ai subedure, ba, ubeduri, șemtkova, tragedie, șele, nebismier momenti, datges. Amitoma caris, mișas gamușeba, auțilebeli. Cosmatișoris, naual nis, da, paralele, bze, usa, cu edura, salome, zura, biș film, azo, ca dat, jurnalist, mas, tawari context, iaris, mitai, isin, Sacatul rusat iar aris, amasaric. Schiatșoiesc cu niște oponente biechșii, dar Sacuaduro, benambo benro, mai rugoșeile ba, vivam de sluk spalat idan, tabișii a daru naunis. Echamașin mesfara gătesc getuit. Cioen imazeki nu tabișcuan tam saubars, visi sacani upro metat ketil motzobili. Aram edimaze uisaubrator. Ori be tanabrat politicuri patim rebiarian. U izolatia șiarim, tawari. Politicuri oponenti am regimis, uisa ce udzlia mati damarțheba, pirueli viar ce unebze, Ise vă rog, nu, Navalnis gareta rușebdnen, nici nadzejdini, oromul s-a cert, registrația ar gata, res mi-u hedeau timisar, orasia ta zemeti, helmocera și agrova, anu, am regime bis, Putin izgan, instrucție mirebuli, miti tebe bit mokmedi, Ivanișvilis regimi, RTR Zegaus, Titon Kremlis regims, Da, ma amatori scout politicuri patim rebi. Visi sacani upro ketil moțcobili, amaze rogurski dau i quant la parax. Gada u divar tu koe kocur velze. Ara risc cu intuși tukat argumenti, rom Mihail Saakashvilis mimar tariz mim dinare sakme. Bic da șe sa zlo, șe cxalebas aman da ukargo sepekti, radgan tu ambob trom Putinis patimaria da Ivanișvilis xelși a misi saknis gasagabi, ra șe ușlis xelși Ivanișvilis, șe cxalebi șem tkoșitski dat olos Saakashvili patim robaș. Aim argument zera arist cu anipasuk romosat, ihe neben is adamian Nu am văzut că președintele Tahmeh Barom am etabze și ați calibrat și ați calibrat puci gasrola iros. Asta e titarțul nostru. Icitra, modul tău să văd că președintele Tawis Mhreu Sheudzlia es nabiji gadat gas, și ați calibrat acti camosces, da, da, saulet tan coordinire bulatunda mohtes, imitoro, da, saulet sahem cipoebi, da, interese buliarianro, sakartveloși, chatardes, Tviton Dagvicere, Tshra Datkmaši, Dagvicere, Samartliani, Tauispari, da concurentuli garemo ihos, momoval sa parlamentul arčevnebzeo. Matun, istini unda davarcmunot, imașiro, es Samartlebriu izgarda, politicuri akti caris, Zurabishvilis mier, Shetskaleba, Miša Saakashvilis, da amitom matuna muahtinon maximaluri diplomatiuri zecola, ak Ukrainac Tauis culils, tukat, gaigeps, chadeps, imitoro mati mokalakec, aris Miša Saakashvili, kveqnis shignidan, čuen qvela unda davirazmot, akhar nebismieri kuleva ro gaaketot, čueni amomrčevlis, kartveli khalkhis absoluturi umravlesoba, emkhroba imas, rom Miša iqos tavisuplebaze, gasagebia ragat tsre ari, romlebsats Mišas eshinia to undat ro ogon vinc kotseptan kargat arian morgebuli ekonomikurat mdidrdebian, puls shoulobben, tenderebs igeben da ro utkhra, shemdegi 30 tseli bidzina iknebao, amazets tanakhma arian da siharulit khels chamogartmeven aset shetankhmebaze, magram Cioeni sazogadoebis absolutul umravlesobas unda ihilos realuri archevnebi, realuri paekroba, shejibri, velze, rodesac qvela saks sashualeba ro chartuli iqos am kampaniashi. Da, kamerom legitimatsia ikneba ketkhves nishnis. Da, legitimatsia ikneba absoluturat ketankhmebit da araertkhel mitkoms da akats qveqni shignitas chuen uchvel partnerov da vizitebis drosats akats chekhvedrebis dros ranaerat uapirebt chuen anu an chueni partnerobi rogor tsarmoudgeniat legitimurat iqos tsnobili is archevnebis Tawari politicuri figura are greps monatileobas. Ai Navalnis șemdec, comar gamo ikvetat, Quentuis, Raime Garemoeba, Romelic Miguani șnepsrom, Saakashvilze uprometat gaak eteben partnerobi akcents. A, Tshvatashoris, ki, icit, Navalnis șemtkhovat sho ყველაფერი ხო ერთიან დროში მოცემულობაში აი ამ კონტექსტში შეგვიძლია განვიხილოთ ხო უკრაინაში ორი წლის წინ ახლა ორი წლის თავი იქნება სულ მალე Putinis regimis șeceridan moqolebuli Ucrainis dakhmareba gavadzlieroto iribat nau anu Rusetis regimis aiam Putinis regimis dasrulebazia
საუბარი და შიგნიდან თუ ვერასრულებ, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ არც არჩევნებს ატარებს და ბოლომდე აქვს დახურული პოლიტიკური ველი, მაშინ შესაძლებელია უკრაინის გამარჯვებით მაინც ზიანი მიადგეს პუტინის რეჟიმს. ისევე როგორც საქართველოში Putinis gagrdzelebis am Ivanishvilis regimis damartshebit Putini dasustdeba. Anu mati gadmosakhedidan es aris ertiani didi parte regionaluri konteksti, rashits me dartsmunebuli var ro ai rat shemdegi kuirebis da tveebis ganmavlobashi kide upro met momentums sheidzens da kide upro mkapiod gamoikveteba mati pozitsiebi. Kho mar khoniat ise personalurat shekhvedran shekheba Navalnistan ან პატრიოტებთან მის გუნდთან ან ყარამურზასთან იაშინთან ცერჩებიან. სხვებთან ქონია დიახ, ხა იმიტომ სტრასბურგში, ბრუსელში ყარამურზას მეუღლე ხშირად დადის, ნავალნის შვილი ჩამოდიოდა ხოლმე ხშირად, სიტყვით გამოდიოდა სხვადასხვა ფორუმებზე, მათი წარმომადგენლები, ეს თვითონ ნავალნის არასამთავრობო პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც არის იქ მოქმედი პირები მათთან მუდმივად ქონდა კომუნიკაცია, სხვათაშორის მიშა სააკაშვილს ბოლო პერიოდში ხშირად ქონდა მიმოწერა, როგორც ყარამურზასთან, ასევე თვითონ ალექსეი ნავალნისთან. Არის ვერსია, რომ მას შემდეგ, რაც ნახეს, რომ ეს მიმოწერები არსებობს, კიდევ უფრო დაუმძიმეს ნავალნის პირობები სამწუხაროდ იმ ციმბირის იმ საკანში, სადაც და კარცერში გადაყავდა თხომე ძალიან ხშირად. Უბრალოდ აი ნელი სიკვდილით ეს ადამიანი მოკლეს. იმდენად ეშინიათ. გულისხმობთ თუ ზოგადად რახან სარგებლობდა კორესპონდენციების უფლებით? არა, ზოგადად რო სარგებლობდა რთული იყო მის ეგზამენები იყო. მაგრამ მიშასთან მიმოწერაც ჰქონდა დიახ. Მოდით, ერთ თემაზე გადავიდეთ, რომელზეც ყველაზე ბევრი კომენტარი გაკეთდა დღეს პარლამენტში. Ეს არის ჩრდილოვანი კაბინეტის თემა, რომელიც გამოაჩინა პირველად სახელმწიფო პროპაგანდამ. სი არის ეს? არ ვიცი, ეს მეც თქვენთან ერთად პირველად ვნახე. არიყავით პრესაში. Finansta ministris tadamdu. Გული არ დამწყვეტია. Არავიზე არ ვეჭვიანობ, მაგრამ ეს მათი გამოგონილი. ხო, აი რისთვის ჭირდება ეს პროპაგანდას ან ოცნებას გადაანაწილოს თანამდებობები და ყველა ვინსაც დანიშნეს? ყველა თქვენ ფინანსთა ministris tadamdu. Მართლა ხო, მე არ მინახავს ეგ ვერსია, ეგ აი გარწამი არის შოკი ბოდვა პირდაპირ ასე თქვა ნიკა გვარამია, აი სხვების კომენტარიც ისე არის, აი რის დამტკიცება? იცით რა, არაფრის დამტკიცებას მათ უნდათ რომ აი გადავერთოთ ჩვენს თქვენ შიში ჩანს თუ არა ამ ყველაფერში სამომავლო. დიახ, იცით რა, კოალიცია, აი ბოლო პერიოდის მათ პროპაგანდას დაუკვირდეთ. Ყველა ცდილობენ რომ ერთიან ქვაბში მოხარშონ, თითქოს ყველა ოპოზიციური პარტია არის ერთი დიდი ნაციონალური მოძრაობა, რაც ნუ ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, სიმართლე არ არის. ნაციონალური მოძრაობა არის ნაციონალური მოძრაობა, ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები, ჩვენი ღირებულებები, ჩვენი პროგრამა, როგორ გავაძლიეროთ ეკონომიკა, როგორ მოვიზიდოთ ინვესტიციები, როგორ შეიქმნას ღირსეული სამუშაო ადგილები, როგორ გატარდეს მართსაჯულების რეფორმა, ყველაფერზე ამაზე ჩვენ გეგმას წინა საარჩევნოს დაუდებთ და ანალოგიური, ანუ კონკურენტი პარტიების მხრიდანაც მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება მათი ხედვები, მათი წარმოდგენები, მაგრამ ოცნებას რა უნდა, რომ ის პარტიები საერთოდ გააქროს, რომ ვითომ ისინი არ არსებობენ, რომ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ 5%-იანი ბარიერი ვერ გადალახონ, ამიტომ ჩვენ მათ მაქსიმალურად უნდა დავეხმაროთ რა, წარმატებები უნდა უსურვოთ და ხმები დავიცვათ მათ.